შეიძლება იმაზე გასარუჯად არის ასო ხო გოგოებმა რო იცი გოგოა ესეც ძროხა ნიშნავს გოგო არა რომელი ლექსიკონით არ ვიცი მაგრამ ნიშნავს ძროხა ბიცაც ნიშნავს არა ძროხარი მდედრობით ამრობითი ხარი არა არა ძროხარი ცხოველი არის ფური ამდედრობით და ხარი ამარა ძროხა უკვე ნიშნავს რომ არის მდედრი ეს მე რამე რეფერენდუმი ჩატარდა არა უკვე არის ჩვენს ენაში ეს მამალი ძროხა არ არსებობს ვინი ფიქრებდა რომ სახურავზე ამძრალი ძროხა ამ პაემაში გადაიზდებოდა შენ ხო ის ჩემი ფანები ისაც აღრენილები ამას რაც ეს ცხილი მოურჩა ძალიან აგრესიული არა ძალიან ძალიან რაღაც ფანებით გვემუშავა მე ყوار უნდა გადავაჭიმოთ თავს ეს ლეპტოპი ყურებიანი ქუდი შემდეგი რა უტაქტო მოიცა რა შემდეგ კაცო ანუ ძროხა როგორ არისო ძროხა არის დედალი ხო ყوارემ თუ მამალი ძროხა გაგიგია უპროშენსკენ ვარ მე უპროშენსკენ ვარ როგორც კრუხი არსებობს მამალი? ხა ესე არ არსებობს, მაგრამ მაგრამ ჩემ ფანებს ვკითხავ. ესე რომ შენკენარი რამეს ბიოლოგია რომელიმე თუ რა? რა წონას გმატებს თუ რა? არაფერი. შენ გინახავს მამალი ძროხა? უკვე საკმარის იქნება და შევწყვიტავ კამათ. თუ განახი. კითხო, ხარი არის მამალი ძროხა? ის ხარია. მამალი ძროხა კი არის, ხარია. არა, კაი, მაშინ დედალი ხარი გინახავს? კი, ის ძროხა. ირემზე როგორ არის? ირემი დედალია თუ მამალი? ირემი ირემია. ხო, ძროხაც ძროხა. ერთი წამი, ირემი. არის ირემი და ხარი. ირემი და ხარი. ისია ძროხაც, ფური და ხარი. ძროხა გაგიგია შენ? ფური და ხარია პირდაპირ. არა, ფურძროხები გავდენოთ ესეთი პრას. აუ ფურძროხას მოუწველ. ა შენ იმას მეუბნები. ისე ძროხა სახეობას როგორ არის? რაღაცას მეტყველებას კი ბატონო. ძროხა სახეობას რა ქვია? რაღაცა ის გაიგე. ამეჩი. ეს ლათინური ის გაიგე კუსკაბალუს რაღაცა ის გაინტერესა. ეს ცხენია, მაგრამ რა ხართულა. ორი კაცი მიიმხრო და მე რეამოს ისე სწორს ამბობს. არა, სწორს ამბობს. იგი დაკტოვა, იქ და კად მოიძულა. არა, ეს ეს კონცეფცია შეეძლო ადამიანი როგორც გიორგი გიგა დაებნია. გაგიგებ რა ქვია ძროხას. ვის კითხავს სიკვდილას? ვაა, საიდან შეუტია. სიკვდილა უნდა გავაცნო ამას.